არასამთავრობო ორგანიზაციები ფარული ჩანაწერების გავრცელების საკითხის საგანგებო განცხადებას აურცელებენ მათი შეფასებით ჩანაწერების მოპოვებისა და გავრცელების გამო მედია საშუალების პასუხისმგებლობის საკითხის დაყენება დაუშვებელია, რადგან უსტავი ორ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონი იცავს. ამასთან არასამთავრობოები მიიჩნევენ, რომ ტელეკომპანიის ქმედებების რუსეთის შესაბამისობაში ამაუწყებელთა ქცევის კოდექსთან. ხელისუფლების წარმომადგენლების მიერ უკანასკნელ დღეებში რუსთავი ორის მისამართით გაჟღერებული კომენტარები საფრთხეს უქმნის გამოძიების მიუკერძოებლად ჩატარებას. ასევე მნიშვნელოვანია პროკურატურამ განმარტოს, თუ ვის მიმართ არის საქმე აღძრული იმ შემთხვევაში, თუ პროკურატურამ საგამოძიებო ქმედებები სწორად რუსთავი ორის მიმართ დაიწყო. ეს შექმნის მედიის თავისუფლების შეზღუდვის შემაშფოთებელ პრეცედენტს. ფიქრობთ, მოცემულ შემთხვევაში სახელმწიფოს უპირველესი ამოცანა უნდა იყოს იმის დადგენა, თუ ვინ და რა უფლება მოსილების ფარგლებში ახორციელებდა ამ პირების ჩაწერას, ვინც რუსთავი ორის ხელთ არსებულ ჩანაწერებში ფიგურირებენ, ნათქვამია განცხადებაში. პირველი ნაბიჯი ეს არის კანონმდებლობა, იმიტომ რომ კანონმდებლობა ნამდვილად დრაკონულია, ცუდია და ეს კანონმდებლობა იძლევა საშუალებას აი ესეთი რაღაცები ხდებოდეს, ასაც ახლა უყურებთ ქვეყანაში. მეორე, შესაბამისად უნდა გავატაროთ რაღაც სულელებების სისტემური ხასიათის, ანუ ის კანონები უნდა იყოს განხორციელებული. ყველა თანხდება პრინციპზე, რომ ის კანონი და ის რეგულაციები, რაც დღეს არსებობს საქართველოში, ეს უნდა შეიცვალოს. რაც შეეხება იმ ერთ მუხლს, რომელიც საუბრობს იმაზე, რომ პირდაპირ წვდომა უნდა ქონდეს თუ არა სამართალდამცავ უწყებებს მობილური ოპერატორების სერვერებამდე, ეს საკითხი ალბათ უკვე განიხილება მეორე მოსმენის დროს და ვფიქრობ, რომ ესეც უნდა მიიღოს საქართველოს პარლამენტმა, რადგანაც ეს არის პრინციპული საკითხი. საკომუნიკაციო კომპანიას უნდა ქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ მოსთხოვოს, ანუ ვთქვათ, გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში, ვთქვათ, ეს დადგენილება, რასაც ასე ვთქვათ, პროკურორი გამოსცემს, ხოლო გარკვეული ვადის გასვლის შემდეგ ასევე სასამართლოს ბრძანებაც.